meiyvane jeni da damotqa meiyvane მომაბურთხე მოგიყვან ბაბაში დედა მოგიყვან ბიჭო მოგიყვან გული პრივა ჩემი დედა მომაბურთხე გული პრივა პრივა აღარ შემიძლია მე ექიმი ვარ თუ რაღაც მოგიყვან ჩემი და მე რა დაწერი ბაბაში არ გაწყენი არ მინდა მე რო გაწყენი ჩემი და ხომითხა მე ჯენი და დამოთხოვითხა მე შენია არა ჩემი შენია ჯერი დედა მოვთხა ბაბა ხან ჩემია ბაბა ბაბა ა ჩემი შენი დედა მოვთხა ჩემი ეს ვიდეო ამ ცხვირია დატო